და ღმერთი რომ მოვიდა და მე რო ის მიყვარდეს ის თვისებები სიმშვიდე სიმდაბლე და აბსოლუტური გულმოწყალება ჩემს თვისებებად თუ არ ვაქციე ჩემს თვისებებად თუ არ ვაქციე მე ღმერთი არ მიყვარს მე არ შემიძლია მას უერთგულო და შესაბამისად არ მიყვარს რა ღმერთი მე წვილა დავებადე ამ ქვეყანას იმიტომ რომ დღეს არა ხვალ არა ზე გაუცილებლად მოუკვდები ნუ შეიძლება ამ საღამოს შეიძლება 1 საათის მერე აუცილებლად მოუკვდები ვერ დავრჩები აი როგორც კი მოუკვდები თელი სისავსი დავინახავ რო ტყუილობლად ვიცხოვრე თუ ღმერთი არ მიყვარს კონკრეტულად იესო ქრისტე თუ არ მიყვარს ტყუილად მიცხოვრია და ჩემ არსებობას რომ მოუკვდები ხორცელად მოუკვდები თორე კი არ გავქრები ჩემ არსებობას რა უყო მე არ ვიცი მე ვიცი მაგალითად ადრეც გითხარით ხო ცნობილი პეტრე მამონოვის სიტყვები მე ვიცი დღეს არის სამშაბათი მე ვიცი ოთხშაბათს და ხუთშაბათს რა გეგმები მაქვს ვიცი აი ახლა მე გეუბნებით ვიცი ოღონ იმ შემთხვევაში თუ ცოცხალი ვიქენი ხოლო თუ მე დღეს მოუკვდი საღამოს ოთხშაბათს და ხუთშაბათს რა უნდა გავაკეთო უკვე არ ვიცი მაგრამ ყოფიერება მექნება აი ყოფიერება როცა არიცი რა უნდა აკეთო და როგორი არსებო არის ჯოჯოხეთის დასაწყისი, როდესაც შენ ქრისტეს არიცნობ და არც გინდა მასთან ყოფნა. როგორ არ მინდა ადამიანი ტყვის და თუ გინდა ვინ გიშლის? შენ გონია რომ გარდაიცვლები, მე შეიცვლები, არ შეიცვლები. შენ უნდა მოასწრო, შენ უბრალოდ შენ ისეთი არსება უნდა იყო, ისეთი არსება თუ უნდა ჩამოყალიბდე, რომელსაც ქრისტეს გარეშე არათუ სიცოცხლე სუნთქვას არ შეუძლია. რატომ? იმიტომ რომ შენ ცდილობ რომ მას მიბაძო და მიემსგავსო. მისი მსგავსი ხარ და არ შეიძლება რომ არ გიყვარდეს. ვერაფერი ვერ ნახე ამ სამყაროში ისეთი იმგვარი რომელსაც ქრისტეს მსგავსი თვისებები ექნება, რადგან შენ ეს თვისებები გიზიდავს მასში. აბსოლუტური სიმშვიდე, აბსოლუტური სიმდაბლე. ჩვენ გვიფიქრია რა არის აბსოლუტური სიმდაბლე. ეს ის თვისება, რომელიც ქრისტეს აქვს, ბუნებითად აქვს, თავად არის ეს აბსოლუტური სიმდაბლე. წმინდა მამები რო იხსენებდნენ, მაგალითად იოსებ ბატონყდელი ქრისტეს რო იხსენებდა, ცრემლად იღურებოდა იმ წამსვე. ამ აბსოლუტურ სიმდაბლე ადამიანს გულს ის აჩვილებს, რომ ადამიანს სტირილი უვარდება, არ შეულ თუ გაქვეებული გული არ აქვს, რა თქმა უნდა. გაქვეებული გული სტირილი არ შეუძლია. იმიტომ რომ წარმოგიდგენიათ, ყოვლის შემძლე, გალაქტიკების შემოქმედი და შენ წინაშე ხელებ ჩამოშვებული დგას და სიყვარულით ახსავსე თვალებით გიყურებს, რომელსაც შენ ვერ გძნობ და ვერ ხედავ და ურტყავ, აფურთხებ, დასცინი და ბოლოს კლავ. წარმოგიდგენიათ, რა სიმდაბლე აქვს ღმერთს. და მერე რომ სანამ მოკვდება კიდე, ის კიდე შენთვის ლოცულობს, ზეციურ მამას ავედრებს, შენ თავს ამაო მიუტევე, არის ის რასაკეთებს. და ეს რა ისტორიულად მოხდა? განა ეს, რაც ახლა მე ვთქვი, რომ ჩვენ წინაშე ქედადრეკილი დგას, სიყვარულით გვიყურებს, ეგების დავინახოთ. ეს რა ისტორიულად მოხდა მხოლოდ? განა თითოეულ ჩვენ გულში იგივე არ ხდება ყოველ წამს? როცა ჩვენს გულთან დგას იესო ქრისტე და რექს, რომ ეგება ვიღაცა მისმინოსო და განა ჩვენ მუდამ არ უხურავთ მასკარებს, განა ჩვენ მუდამ არ გავდევნით მას ჩვენი გულიდან, განა მუდამ ხელს არ ავკრავთ და არ ვკლავთ ამით მას,